მა 21 მარტს ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეა. ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ ხოლმე ამ დღეს. წელს მე-11 თუ ერთდება საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია ამ დღეს და მისი აქტივობები სრულიად შეცვლილია და პირდაპირ მორგებული იმ ვითარებაზე, რაც მთლიანად მსოფლიოშია. გზავნილიც საინტერესოა, რა გზავნილი იქნება წელს. მე ვიცი, რომ ყოველ წელს სხვადასხვა გზავნილები აქვს ამ დღეს. პირველ რიგში მოდი წარვადგინოთ ჩვენი სტუმრები. ლია ტაბადაძე, საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი და მისი არაჩვეულებრივი შვილი თეოდორა. ასევე თამარ მარგიშვილი, ასოციაციის თანადამფუძნებელი და მისი შვილი ალექსანდრე კუბატაძე, რომელიც ძალიან აქტიურია და ჩვენ უკვე დამეგობრდით, მოვასწარით ეთერში შემოსვლამდე, დამეგობრება და ყველასთვის კარგად ნაცნობი გიგო. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. ქალბატონელია, მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე, რა შინაარსის იქნება, რა აქტივობები გექნებათ და რატომ არის წლევანდელი თქვენი აი ეს ღონისძიება გამორჩეული სხვა წლებისგან. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ ამ საკითხებისთვის დრო. ან წლევანდელი 21 მარტი, რა თქმა უნდა, ძალიან განსხვავებულია და სამწუხარო რეალობაში აღმოჩნდით თითქმის მსოფლიო და უბრალოდ არ შეგვიძლია ვისაუბროთ დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეზე და არ ვისაუბროთ უკრაინაზე, მით უფრო როდესაც იქ ჩვენი მეგობრები არიან და დიდი ხანია თან მეგობრობთ და თანამშრომლობთ უკრაინის დაუნის სინდრომის ასოციაციასთან. უმძიმეს მდგომარეობაში არიან იქ მშობლები, ბავშვები. გაქვთ ახლა კომუნიკაცია მათთან? კი, ყოველთვის გვაქვს კომუნიკაცია. უმეტესობამ შეძლოდა გაიყვანა ბავშვები სხვა ქვეყანაში, თვითონ იქაური ასოციაციის ხელმძღვანელი ამ წუთას ბუდაპეშტში იმყოფება, რამდენიმე დღის წინ გატოვა. კიევი, უფროსი შვილი ომობს უმცროსი დაუნის სინდრომით. ბუდაპეშტში ყავს, გზაში დედა გარდაეცვალა, ძალიან ძიმე ვითარებაა და ამ ფონზე ჩვენ არ შეგვიძლია ვისაუბროთ მხოლოდ დაუნის სინდრომზე და რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი ღონისძიება შევაჩერეთ და გადავწყვიტეთ ჩვენი კამპანია, რომლებიც უკვე ძალიან ცნობილია ჩვენი საზოგადოებისთვის, ყოველ წელს წინდა მინდა კამპანიას ვაკეთებთ, იმიტომ რომ წინდა როგორც ქრომოსომის სიმბოლო და ეს არის მსოფლიოს სიმბოლო, ეს არ არის ჩვენი მოგონილი, დაუნ სინდრომ ინტერნეშნალის ასე ვთქვათ დაწესებულია, ჩვენ ყოველთვის უერთდებით და მიზანი ამ წინდების კამპანიის არის ერთგვარი ფანდრაიზინგი, რომ თანხების მობილიზება გააკეთო. ჩვენ წელს ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ ჩვენი განმავითარებელი პროგრამებისთვის მიგვემართა, სადაც ხელს უწყობთ იმ უნარების განვითარებას ბავშვებში და მოზარდებში, რომელიც მათ დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ჭირდებათ, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ ამ შეგროვებული თანხის ნაწილი უკრაინის დაუნის სინდრომის ასოციაციის კერძოდ ვუწილადოთ, ასე ვთქვათ, და ასევე ვისაც სურვილი ექნება, შეძენილი წინდები შეგვიძლია გავუგზავნოთ უკრაინელ ხალხს. აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული პროდუქტი ყოფილა და ჩვენი მხრიდან უკვე 1520 წინდა უკვე გაგზავნილი გვაქვს და თუ ამაში საზოგადოებას დაგვეხმარება, რომ მეტი წინდა გავაგზავნოთ, აუცილებლად, აუცილებლად ჩაერთვებით. და უკვე დაიწყეთ, ხო, ეს 28 თებერვლიდან როგორც ვთქვი, უკვე ეს ღონისძიებები და აქტივობები დაწყებული. ეს წინდების კამპანია, ანუ უფრო მეტი ღონისძიება, რა თქმა უნდა, წინდების გარდა ბევრი რამ მქონდა დაგეგმილი. თავარი რაც იყო დაგეგმილი, რომ 21 მარტს უშუალოდ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს უნდა ესაუბრათ ოფიციალურ პირების წინაშე და თავიანთი გამოწვევების და პრობლემების შესახებ ესაუბრათ. თან წლევანდელი მსოფლიო გზავნილი არის ერთგვარი შეკითხვა საზოგადოებასთან, რას ნიშნავს ინკლუზია და ყველამ თავის მოსაზრება უნდა თქვას, ინკლუზია ნიშნავს ესეთი ჰეშტეგით. ეს არის გზავნილი წლევანდელი, ხო? შეკითხვა, რას ნიშნავს ინკლუზია და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორედ ის არის ინკლუზია, რომ დღეს ყველასთან ერთად ჩვენი მოზარდებით გულშემატკივრობენ იმ გამოწვევებს, რაც დგას სოფლიოს წინაშე, თანაუგრძნობენ და ამ ყველაფერში მონაწილეობენ თავიანთი თანატოლების გავსად. ეხა თეოდორაც, ალექსანდრეც, გიგოც მერე ისაუბრებენ, ძალიან განიცდიან ამ ყველაფერს. თეო აქციებზეც იყო და შედეგად ეს დახატების შექმნა. თეოს ძლიერი მხარე არ არის მეტყველება, მაგრამ ისინი ძლიერი მხარეა ხატვა და ამით გამოხატავს, გვეუბნება ყველაფერს, წერს და ხატავს და შეუძლია ეს ყველაფერი ასე თქვა. გიგო, ალექსანდრე, აბა გითხარით, ძალიან ჩართულები არიანო და აქციაზეც ყოფილხარ ალექსანდრე შენ და გითხარი, აი რასაც უყურებ, რასაც ხედავ,
მიკროფონსაც მოგაწვით. Რას რა კომენტარს გააკეთებდი ამ ყველაფერზე, რაც ახლა ხდება მსოფლიოში და რასაც აკეთებს რუსეთი უკრაინაში? რუსეთი დაიწყო ომი. ბიდადი უკრაინაზე. ახიდა თუჯი დასკები ვიდეთი ბაზი ბუთიმს მოსაც ჩვენ ჩვენ ხაზე უკრაინაზე იგი უკრაინაზე არის მადომი აქციაზე იყავი ხო ალექსანდრე? აქციაზე ავიღარ ვიდი მოკე მალე ალექსანდრე აგოს ჰუმანიტარული და ბავშვებისთვის აკრავებს და ჩვენ სტაძაში სადაც სტიქაროსანია ეხმარება ამის დაახარისხებას ჰუმანიტარული ტურიზმის აქტიურობაში მოხალისედ არის ჩართული. გიგო შენ რას გეტყვი? გამარჯობათ. მოგესალმებით. მე ვარ გიგო შიუკაშვილი და მე ძალიან მინდა მაგაზე ვისაუბრო, რომელსაც დღეს დაიწყო უკრაინაში დამბობილი ფერაფერი რაჟზგინდა და მე ძალიან მინდა რომ ადამიანებს თანადგომა აუცილებელია ადამიანებისათვის. იმიტომ რომ აუცილებელია რომ ერთმანეთს დედა შვილებს დაბომბილი ყავდა, მაგრამ მე ძალიან მინდა რომ ერთად ამოვუდგემ ხაში და თანადგომა ჭირდება აუცილებლად. და ძალიან მინდა რომ გამოუცხადო რომ ჩვენ ომი აღჭირდება, ჩვენ ჭირდება მშვიდობა. და მინდა რომ მიუწოდო თელს საქართველოს და ჩვენ აუცილებლად რასთავარია ძალიან გვჭირდება ომი და მინდა რომ გაჩერდეს ომი. ჩვენ დაწუნებულები ვართ, რომ შენი ეს სურვილი შესრულდება. აუცილებლად. თამარ, ბოლოსთვის მინდა გკითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ მოგიწიათ რაღაცა შინაარსის შეცვლა თქვენი აქტივობების, მაინც რაღაცა გამოწვევები რჩება, რაზეც გინდოდათ ალბათ რომ მოგერგოთ აი წლევანდელი კამპანიები და აქტივობები. და მაინტერესებს რა გამოწვევები რჩება მთავარი დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებისთვის და ოჯახებისთვის ამ ქვეყანაში კონკრეტულად. ამ ქვეყანაში დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებს და მშობლებს და დასასრულებს ძალიან ბევრი გამოწვევა აქვთ. არ არსებობს პროგრამები განმავითარებელი 7 წლის ზევით და ამ პროგრამაზე მუშაობს ზუსტად ასოციაცია, მეორე წელია მუშაობს ევროპის და სხვა მემების ორგანიზაციების დახმარებით, ჯერჯერობით და გვინდა რომ საბოლოო ჯამში ეს პროგრამა ვაქციოთ, ყოველთვის ხელმისაწვდომი იყოს და ნუ თუ მოხერხდება ეს ვცდილობთ თანამშრომლობთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, მერიასთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან. ანუ ჩვენს მოზარდებს და დასრულებს ყველა ეტაპზე ჭირდებათ დახმარება, თანადგომა, თუნდაც დასაქმების ადგილებზე ჭირდებათ გარკვეული პერიოდი ასისტენტი და ეს ყველაფერი დასაწყობია, მოსაწესრიგებელია ჯერჯერობით. ანუ უკვე დიდი ხანი ამ თემაზე ვმუშაობთ. უბრალოდ აი ზუსტად თქვენი აქტიურობის და გამო მე რასაც ვაკვირდები ამ წლების განმავლობაში და როგორც ჟურნალისტი ვაშუქებ ამ დღეს, მგონია რომ ცნობიერება ძალიან მნიშვნელოვნად არის შეცვლილი თქვენი დამსახურებით ეს და თქვენი აქტიურობის დამსახურებით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. კიდევ ერთხელ აჩვენოთ მაკო ხომ ნახატები, ნახატებით ნათქვამი გამოხატული სოლიდარობა. ესეც უნდა აღნიშნოთ, რომ წინდებზეც არის ბავშვების ნახატები. კი, არის. ძალიან კარგი საქმესთვის განკუთრებული ნამდვილი. შესაძლებელია, რომ შეიძინონ ადამიანებმა და გაგზავნონ უკრაინელი ბავშვების და არა მარტო დასახმარებლად. დიდი მადლობა ამ საქმისთვის, იმისთვის, რომ მოარგეთ თქვენი აქტივობები წლევანდელი იმ ვითარებას, რაც მსოფლიოში და უკრაინაშია კონკრეტულად და მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ.